Rusetii am musakit sucune, ucureb să se hoce, ucureb să se nahe, pro NATO scapartoiba, ucni șems, usaptoiba. Arucni se gardidit cu el. Am isanat slot, masconda pirobarom, NATO, argapartov de boda, agmosavletis, mi martulebit. Da, espiroba da irgua am. Sapsek, aș numați, ago, civi om. Eha dres, rusetii, znob, stau soret, ca delta mihane volotan, am uvidat, NATO, da, bolom de momacua. Arsad, da, am uvidat, am uvidat, ai egarișet, doma, merab, arsad, NATO, arsad, amosula, ruset ma aizula, ucrainele bi. Rom epicrat NATO ze. Rari se sastik e cum urgur sancțe, dar am dat gaceres. Ruseti mireps pasuhs, rodesanț, is gadalahaus, saboloz greps. Oper cu raciunea susets, rusustia, mai insta sau le temesti în arme. Verta de tirați ruseți esmoda, și erte bușate, bizgani, rom, cartulele se uneboda, ar amuegot provocația ze, ci sam hedru, toasa zi, dahmarba, zverga vidra. Eu picru, s-a cartul și eu, și ele baroțe se tragă, didi, acleme, ibrzuian, spilue, ibrzuian, e ca și cu heba, arhiv, se mi-dor și izlua gavici clitat. Are toare și cu ianul politic atunci. Oameni, salve, uite, mi-am jurnalist, mi-am metrevelit, dar e terșie gada cima politica la chi. Trebuie să-mi gada cima și cu sagareo politicii sa ghit trebuie să vii sa ubrept, radgam soplio politicii tavar sa ghit hat cu la urceba ucrainis crizise. Tam crizisis camut, ta sa vletis da rusetis da pe ispireba. Uida tuara, ce înseamnă da pe ispireba și națiile vart, radgam ruset ma ucraina sa nertat, sa cartolo sa ghit hit da arena, da ta sa vletis acrat mothova roma guarit cu as rogorți ucrainis, ise sa cartolo sa nato și gazeuria nebasi. Cina cu risc amalubă și gaimarta beuri șehvedra, ca etta beuri ganshadeba, magram karkovit, ger araperi garkovula. Clau, tavar, etheba, trceba, șei treba tuara ruseti ucraina și da șezleps tuara da savleti ruseti șecerebas. Am da scoasa etheba, vei sa obrevi, ce ni treba de ligada semi stumars, ce ni gada semi stumari, ki ikneba Gheorghi Badridze, sakartvelos hopili elci dit britaneci. Oge samovit. Adlova, gândiți-vă și la acele obiceiuri, sunt zilitate sau grustema, pentru că are și ucrainii se rulă, gami tare boli, mă vole nebi, is crizisi, romelic, țarmo ișua, dar am denat ce s-a zlebelia, austet oms, dar am denat ce s-a zlebelia, oahehos, da sau letma, am concretul și am tăuat și dait sus, tau și poziție, mi tot rom, rogor, am ușa, pe urza lende, ce e pareva, rusat, is poloc, mi debe bine, gami din are rom, da sau leti și ezleb, tau și poziție, vis dat sus. Tu ai răspuns că am concretul tema de șezi lepsi, dar tu ai stat sau le tau și poziție. Mă dau iți de sapuzul de romelic, auzi la tuna, sigur mi se ulat, argat guest modes rom, es araris, da sau le tsada rusetis, da piris pireba, orim haris, brzola, gaulenis peroibus. Se sari salim hris, rusetis mier inițierebuli, da piris pireba, da sau leti, lebis gamal, bași, ačiū, ne, da, tavis surils, rom, sapštak aušeris dašlis, šemdek, džergi, da, sapštak aušeris dašlom, da, perestroikis, droindel, sapštak aušeris tanacis, aktivura, tanam šlomlub, da, džergani era rebaze, šemdek, usapt hoebis, ertianis, sirtis, šeknaze, da, sabolo džamši partnerobaze. Mas šemdek, rac, ruseti, sapštak aušeris daišala, rusetis federacija, rebda, o, tu, zalien serizum, hardačeras, im reforme bizcatareba și economicuri gardacnis procesi, da, titkozda democratul sistemis, și nu bubași, romeni, stuiton conegan schadebu. Riz gamut, schirat, sau atașoris, da, s-a arătat ugulebel copta, ciuens interes, pati obdara, magalitate, elcins, agresiul, imperiul, ceva, sakartolo și moldova. Și tot ce elcin, fru democratie, va se cehe, le va se. Ai magași, e problema, rom, da, sau le țaseți armoed china, da, როგორც თქვი, იმის გამო სწორედ რომ ელცინს გააგრძელებინა რეფორმები, რომ ელცინ მაგალითად არ ჩაენაცვლებინა იგივე ზუგანოვს, მას გაზდიოდა ბევრი რამე, რაც პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა ამ განცხადებულ დემოკრატიულ კურსს. Და შედეგად, ოღონდ ტრაგიკულად მივიღეთ არა უფრო დემოკრატიული რუსეთი, არამედ ელცინის მემკვიდრეობად მივიღეთ პირდაპირ პუტინი. ეს რომ ეს იყო დიდი შეცდომა მაშინ. მეორე, შეშურდებოდა ნაცისტური გერმანიის და სტალინისტური საბჭოთა კავშირის 30-იანი წლების პროპაგანდას, ის ეფექტურობა, რომლითაც ბატონმა პუტინმა ჯერ პირველ რიგში საკუთარ მოსახლეობას და მსოფლიოში საკმაოდ ბევრ ადამიანს წარმოუსახა არსებული ვითარება, თითქოს
NATO უტევს რუსეთს, თითქოს NATO-ს ჯავშან კოლონები მიემართებიან რუსეთის საზღვრებისკენ და ეს ისტორიული ძახლი რომ მომეცით გარანტიები რომ NATO მეტი არ გაფართოვდება და არ მოუახლოვდება ჩემს საზღვრებს თითქოს ეს ახსახავდეს რუსეთის უსაფრთხოების პრობლემებს რაც არის მტკნარი წყვილი ელემენტარულად NATO-ს არ ჰქონია არანაირი სტრატეგიული გეგმა რუსეთის საზღვრებთან მოახლოვებისა, ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მასში წევრიანდებიან ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, არის საფრთხე, რომელსაც ისინი გრძნობენ რუსეთისგან. ეს ქვეყნები მიულტვია NATO-სკენ და NATO არ იპყრობს არავის და არ ახვევს თავზე. პირიქით, NATO უამრავ, როგორც ჩვენ ყველაზე უკეთ ვიცით, უამრავ წინაპირობას უდებს კანდიდატ ქვეყნებს, რომელთა შესრულების გარეშეც NATO-ში გაწევრიანება შეუძლებელია. ეს რუსეთია, რომელიც ძალით ეკაჩება თავისი გავლენა. ხო, რუსეთი ამ საკითხს უყურებს ასე, ხო, ჩვენ როგორც ვნახეთ, რომ NATO-ს გაფართოება უქმნის ჩემს უსაფრთხოებას. არ უქმნის, ეგა დიდი ტყუილი, რა. ამიტომ რომ NATO-ს ალყაში ვექცევი, ასე ვთქვა. ხო, ანუ ვინც ალყაში ვექცევს, ორი არ არის, მაგრამ ნუ დასავლეთის მხრიდან რკალი ირკვრება ჩემს წინააღმდეგ მოსკოვშიც და უამრავი მოსკოვის, ასე ვთქვა, გულშემატკივრები დასავლეთში რომ NATO ალყაში აქცევს რუსეთს. ოღონდ ამის თქმა შეიძლება მარტო ისეთ ადამიანს, ვისაც რუკა არ აქვს ნანახი. Არც გლობუსი, არც ბრტყელი, ვისაც გონია დედამიწა, არც იმათ. ეხლა სულ რამდენი კილომეტრია რუსეთის საზღვარი და აქ იგულისხმება ნუ დასავლეთის მხრიდან, მოდი ალყას დავარქვი, რკალი ერთგვარად. არანაირი რკალი არ არსებობს. რუსეთს NATO-სთან მეზობლობის ასპან სიახლოვის რომ ეშინოდეს, ამას რომ საფრთხე აღიქვავდეს, საქართველოს უსაფრთხოებას პირველი თვითონ შეუწყობდა ხელს, რათა მასშა და NATO-ს წევრ თურქეთ შორის არსებობდეს ერთგვარი უფერული ზონა. არც 21 წელს აცალა რუსეთმა საქართველოს მაგ როლის შესრულება, როდესაც განცხადებული ჰქონდა ნეიტრალურობა და არც ეხლა გვაცლის ამას. პირდაპირ ამბობენ ამას ყველაზე ხშირად გულწრფელად მათი ყველაზე უფრო ჟირინოვსკი არის ხოლმე, რომელიც ახმოვანებს იმას, რაც ხშირად ფიქრობენ კრემლში, რომ უნდა აღვადგინოთ პირდაპირი საზღვარი თურქეთთან. ხო, ეს ეწინააღმდეგება. მეორე, ხო, ელემენტარულად არაფერი უნდა იცოდე NATO-ზე, რომ თქვა, რომ NATO-ს წევრობა რუსეთის უსაფრთხოებას ემუქრება, რომ მისი მეზობლების. NATO-ს არ გააჩნია თავ მექანიზმი, რომლითაც მისი წევრები შეიძლება ერთობლივად თავს დაესხას ვინმეს. თუ შენ არ ესხმი თავს NATO-ს წევრ ქვეყანას, არსებობს მექანიზმი, როდესაც NATO-ს წევრი ქვეყნები ერთობლივად მოქმედებენ. ხო, მაგრამ აქ მაგალითად ავღანეთის პრეცედენტი რო გავიხსენოთ, ხო? პრეცედენტი რა შეიძლება შევიდა NATO. ხო, შევიდა NATO. ანუ 2001 წლის 11 სექტემბრის შემდეგ, როდესაც ავღანეთში ბაზირებული ჯგუფი თავს დაესხა შეერთებულ შტატებს. შეიძლება რაღაც ასეთი მიზეზი რაღაც მოიდოს NATO-მ და თუ მოიდო ეს თავდასხმას, თავს დაესხას. არა, ეს არ იყო საბაბი, ეს იყო მიზეზი. თუ რუსეთი თავს არ დაესხმება NATO-ს წევრ ქვეყნებს, არანაირი საუბარი იმაზე, რომ NATO შეიძლება რაიმე სამხედრო ფორმით დაემუქროს რუსეთს, არასდროს. აი მაგალითს წავიღოთ. დღეს რომელიმე ქვეყანა რომ გამოაცხადოს, რომ ის აძლევს უსაფრთხოების გარანტიას კანადას. იმ შემთხვევისთვის თუ მას თავს დაესხმება ვინმე. და ამაზე ამერიკის შეერთებულ შტატებმა რო ატეხოს ისტერიკა, რას ქვია თქვენ ეს ემუქრებით ჩემს უსაფრთხოებას. არ აქვს შეერთებულ შტატებს კანადაზე თავდასხმის სიზმარშიც კი არ ნახავს ამას, ხო? ზუსტად იმაზე მეტყველებს რუსეთის ეხლანდელი ურთიერთობები თავის მეზობლებთან, რომელიც აჩვენებს ყველაზე სტაბილური ნორმალური ურთიერთობები რუსეთს აქვს NATO-ს წევრ მეზობლებთან. ზოგიერთთან აქვს დიდი ხნის სტრატეგიული თანამშრომლობა, მაგალითად გერმანიასთან ჯერ კიდევ ცივი ომის დროიდან. ყველა მეზობელ ქვეყანასთან მერაბ, რომელმაც ვერ შეასწრო რუსეთს NATO-ში, რუსეთს აქვს ყველაზე უარესი ურთიერთობა. რაც მხოლოდ მეტყველებს რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე და განზრახვებზე და არა NATO-ს აგრესიულ განზრახვებზე. სანამ 2014 წელს რუსეთი არ შევარდა უკრაინაში, იმ ახალ წევრ NATO-ს ქვეყნებში არც ერთი სამხედრო შენაერთი, არანაირი შეიარაღება არ იყო შესული. ეს არის წმინდა თავდაცვითი გარანტია. რუსეთმა აიძულა დასავლეთი,
რომ თავისი მოკავშირეების ტერიტორიაზე ძალიან მცირე სიმბოლური ძირითადად. მაგრამ რაღაცა შეიძლება ასეც ამბობს რუსეთი ამხოლოს ყურადღებას არის ის რომ ნატოს წევრ ქვეყნებში შეიძლება მერე განთავსდეს ნატოს შეიარაღება, რაღაც რაკეტები და ასე შემდეგ და ამ რაკეტებთან დაკავშირებით აქვს მას თავარი გართულება, ხო? ერთ-ერთი თავარი მოთხოვნა სწორედ ეს არის რომ გაიყვანოს გავიდნეს ჯარები 97 წლის პოზიციებს დაუბრუნდეთო. მაგ თემაზე კი ბატონო რაკეტების განლაგება და ნატოს წევრობა ერთმანეთთან არანაირ კავშირში არ არის. ნატოს წევრობა არც ერთ ახალ წევს არ ავალდებულებს, რომ თავის ტერიტორიაზე განალაგოს შეერთებული შტატების ან სხვა ნატოს წევრი ქვეყნის სტრატეგიული შეიარაღება. და მეორე, სულ არ არის აუცილებელი ნატოს წევრი ქვეყანა იყოს იმისათვის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შენს ტერიტორიაზე განალაგოს სტრატეგიული შეერაღება. რაც მარტო იმაზე ნიშნავს და ამაზე შეერთებული შტატები ყოველთვის თანახმა იყო ესაუბრა რუსეთთან, რომ სტრატეგიული არაღების სფერო ეს ცივი ომის დროიდან არის დაწყებული. პირველად 50-იან წლებში დაიწყეს სტრატეგიულ შეიარაღებებს მოლაპარაკებები, განიარაღებაზე აქტიურად დაიწყო მოლაპარაკებები 70-იან წლებში პირველი დიდი შეთანხმებები მაშინ შეიქმნა, 80-იან წლებში რეიგანსა და გორბაჩოვს შორის იქნა დადებული ხელშეკრულება. არანაირ კავშირში არ არის ნატო იმასთან, თუ როგორ შეთანხმდებიან რუსეთი და შეერთებული შტატები სტრატეგიული შეერაღების განლაგება არ განლაგების თაობაზე. ნატო არის მექანიზმი, რომელიც იცავს რუსეთის მეზობლებს რუსული აგრესიისგან. წერტი. რატო გახდა რუსეთისთვის ეს ახლა ასე თავარი თემა? აი ზუსტად მაგაშია საქმე, რომ კრემლის რეჟიმი პირდაპირ მნიშვნელობით იბძვის თვით გადარჩენისთვის, რისთვისაც აუცილებლად მიაჩნია მისი მოსახლეობა იყოს მუდმივად და ასე ვთქვათ ფიქრში იმაზე, რომ რუსეთი არის გარშემორტყმული რაღაცა მტრული გარემოთი ერთის მხრივ, რის გამოც პუტინს და მის საძმაკაცოს, რომლებიც სულ ყველა მილიარდერები გახდნენ წლების განმავლობაში რუსული ბუნებრივი რესურსების ძარცვით, რომ მათ ეპატიოთ ყველანაირი უნიათ უვარგისი მართველობა იმის გამო, რომ აი ეს ბიჭები იცავენ რუსეთის მოსახლეობას და რაიმე პრობლემა პუტინს, ხო? არც რეიტინგის თვალსაზრისით, არც მის რაღაც ხელისუფლება საფრთხე არ ემუქრება, გაიგრძელა ამის უსასრულოდ საპრეზიდენტო ვადა. ანუ რაღაც კრიზისიში და არ არის განსაკუთრებული. აი იქ რომ თქვა აქციები იყოს, ოპოზიცია ძლიერი იყოს, პუტინს რაღაც საფრთხე ემუქრებოდეს, კიდე შეიძლება ეს ვიფიქროთ. ოპოზიცია ძლიერი შეიძლება არ არის, მაგრამ აქციები იყო და ტოტალიტარულ ქვეყნებში საზოგადოებრივი აქტივობა, რომელიც არის ხელოვნურად ძალით, ასე ვთქვათ, დაბლოკილი, არ არის იმის ნიშანი, თუ რას ფიქრობს საზოგადოება. აგერ ყაზახეთი ყველაზე სტაბილური ქვეყანა იყო პოსტსაბჭოურ სივრცეში და ერთ დღეში იფეთქა და გადაიბუგა ქვეყანა და დაჭირდა ტოკაევს პუტინის ჯარების შემოყვანა საკუთარი რეჟიმის შესანარჩუნებლად. ეს არის თვისება ტოტალიტარული ქვეყნებისა, როდესაც არის მოჩვენებითი რაღაც მხარდაჭერა რეჟიმისადმი და ბოლო მომენტში მეორე აფეთქები თავდება. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც 2015 წელს პუტინი შევარდა სირიაში, იყო ის, რომ ერთმანეთს დაემთხვა რამდენიმე მისი რეჟიმისთვის სახიფათო ამბავი. აი გარყოფილად დიდი გამოსვლები კი იყო, მაგრამ ეს ისეთი არ იყო, როგორც თქვა დემოკრატიულ ქვეყნებში ხდება, როდესაც ხალხი პირდაპირ ეუბნება სხვადასხვა გზით, მათ შორის მასმედიით, მათ შორის გამოსვლებით რეჟიმს, რომ ჩვენ აღარ გვინდა რომ თქვენ იყოთ და უნდა წახვიდეთ. პუტინს ეს მექანიზმი არ აქვს. ის პენსიაშიც კი ვერ გავა. 2015 წელს დადგა სახიფათო მომენტი მისი რეჟიმისთვის, როდესაც თითქოს და წარმატებული ოპერაციის შემდეგ, რომელთაც მან შემოერთა ყირიმი და შევარდა დონბასში და ლუჰანსკში, ერთი, ის აღმოჩნდა ღრმა დიპლომატიურ იზოლაციაში, ანუ პრესტიჟის ამბავის მნიშვნელობისთვის, როდესაც მას ხელს აღარ ართმევენ, ეს მისთვის ცუდია და ხალხიც ცუდად უყურებს, მაგრამ ამას არ ექნებოდა მნიშვნელობა. ამას დაემთხვა ღრმა ეკონომიკური კრიზისი რუსეთში, რუბლის გაუფასურება და მერე აღმოჩნდა, რომ იმ ვითომ შემოერთებულ ყირიმში რუსები ცხოვრობენ უარესად, ვიდრე ცხოვრობენ უკრაინის მართველობის ქვეშ, რომ ის ვერ აწვდის პენსიებს, დენს, წყალს და ასე. თუ გახსოვთ ეს კადრები, მედვედევი როვნება, ძენიკ ნიეთ ნო ვიძერჟისტისო. მერე აღმოჩნდა, რომ ის დონბასში რუსული ოპერაცია ერთი პატარა გასეირნება კი არ გამოვიდა, როგორც ეუბნებოდნენ რუსებს. პირდაპირ ეუბნებოდა პუტინი რუსულ საზოგადოებას, რომ უკრაინა ნამდვილი ქვეყანაც არ არის. ახლა გადაურბენთ და ჩავირბენთ ნოვოროსია, რატო დაარქვეს. ნოვოროსია არ არის დონბასი. ნოვოროსია არის
მთელი აღმოსავლეთი და სამხრეთი უკრაინა თავისი ოდესით. ხო? Ну, როგორც რუსებს წარმოუდგენენ. Мере აღმოჩნდა, რომ რუსეთ გაეჭედნენ ამ შენს დონბაში და ვერაფერს ვერ მიაღწიეს. Ეს იყო ის მომენტი, როდესაც საშუალო რუსი პრინციპში დაფიქრდებოდა, რა თქმა უნდა, გახრწნილი, მომპარავი ქურდბაცაცა რეჟიმი, რომელიც პენსიას ვერ მაძლევს, ნორმალურს გზას ვერ ნიშნებს. თუ მან ეს სიდიადის პროექტიც ვერ განახორციელებს, აი ამ დროს ვიხილეთ მე უცოდ სირიაში შევარდნა, რითიც მან მთელი ეს ყურადღება გადაიტანა. რაც ახალ გამარჯვებული ომის პროექტი. ხო, მაგრამ აბე ხა ამაზე ვსაუბრობ, რომ დღეს თითქოს ესე ჩანს, რომ არ უდგას ასეთი პრობლემა პუტინს. მითუმეტეს ეხა ეს საქართველოს და უკრაინის ნატოში გაწევრიანების თემა 2008 წლიდან დგას, ეს დაპირება, ეს გაუქმებასაც ითხოვს პუტინი და ამდენი წელი მას თითქოს ეს დაპირება არ ადარდებდა და დღეს გახდა მისთვის ეს მთავარი თემა. ანუ ეხა როცა ასეთ კრიზისში შეყავს სიტუაცია რუსეთს, მას ის ხვაც უბერებს რისკებს. Ra რისკები შეიძლება მე ამას მოყვეს, ხო? დასავლეთის მხრიდან იქნება ეს ეკონომიკური სანქციები თუ სხვა. შესაბამისად, რამდენად შეიძლება ვიფიქროთ, რომ რუსეთს უბრალოდ არ ეშინია ამ შემთხვევაში დასავლეთს, ანუ აქამდე დასავლეთის მიერ გადადგმული ნაბიჯები მისთვის ვერ აღმოჩნდა ჭკუის ასწავლებელი. ხო, აი პირველ რიგში არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ პუტინი არ უშვებს შეცდომებს. ანუ მაშინ ჩვენ უნდა სხვანაირად შევხედოთ მის მოტივებს. აი თუ დავეთანხმებით მის ოფიციალურ განცხადებას, რაზეც რუსული საზოგადოების საკმაოდ ნაწილი თანხდება, რომ რუსეთის ამოცანა უნდა იყოს მოსკოვის გარშემო რაღაც ახალი მიზიდულობის ცენტრის გაერთიანების შექმნა. იქნება ეს ახალი ტიპის საბჭოთა კავშირი თუ რაღაცა სხვა ევრაზიული, რაზეც ისინი ვერც ლაპარაკობენ, ხო? ის რაც გააკეთა პუტინმა ბოლო 20 წლის განმავლობაში არის იმის ზუსტად საპირისპირო, რასაც უნდა აკეთებს ქვეყანა, რომელსაც უნდა გავლენისა და კონტროლის აღდგენა ამ სივრცეზე. მაგალითს გეტყვით. სანამ უკრაინას თავს დაესხმებოდა ტერიტორიას წართმევდა, უკრაინა რუსეთისთვის იყო ყველაზე უფრო ახლობელი ერი კულტურულად, ენობრივად, ეთნიკურად, რელიგიურად, ისტორიულად, რომელიც ამ ნაბიჯით პუტინმა მოიქცია საშვილიშვილო მტრად. ხო, მაგრამ რუსულად მოლაპარაკე უკრაინელებიც კი ანტირუსულ განწყობას გადაგდებენ. ნახეთ, როგორ უყურებენ რუსები ამას და რუსეთში, რომ ჩვენ კი არ მოიქციათ უკრაინელები მტრად. უკრაინელებმა გვიღალატეს, როცა აირჩიეს პარტნიორად ნატო, ამერიკა და მოისურვეს ნატოში გაწევრიანება. ტექნოლოგიას არ ემთხვევა. ისევე როგორც საქართველოს, საქართველოსში ნატოზე ლაპარაკი 2002 წლამდე არ ყოფილა საერთოდ, როდესაც რუსეთი აქტიურად აიარაღებდა და ებრძოდა ქართველს. ჩვენთან არ გინდათ, მაშინ ჩვენი მტრები ხართ, ესე უყურებენ. არ ყოფილა არანაირი ნატო, როდესაც აგმის თქმა მინდა. საბჭოთა კავშირის დაშლა პირადად ელცინის ინიციატივა იყო, არისო ეს არც ჩვენი თავისუფლებისთვის მებრძოლების ერთ თქვათ მარჯვენა ხელით მიღწეული დიდ პატივს წემ ეროვნულ მოძრაობას, მაგრამ უნდა ვაღიაროთ, საბჭოთა კავშირი დაიშალა ჯერ ერთი თავისი შიდა უვარგისი პოლიტიკური ეკონომიკური სისტემის გამო და მეორე პრაქტიკულად ის დაშალა ელცინმა, როდესაც მან პარალელურად შექმნა დსთ. ასე რომ ჩვენი ბრალი ეგ არისო. იმ დსთ-მ გამოაცხადა, რომ საბჭოთა რესპუბლიკები არიან დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ოღონდ რეალური დამოუკიდებლობა საქართველოს თუნდაც რუსეთის მიმართ მეგობრულად განწყობილი დამოუკიდებლობა ჩვენ არ გვაცავა მან. მერე აღმოჩნდა, რომ რუსეთის მიმართ ყველანაირი დათმობის შემდეგ, რომელიც თქვენ კარგად გახსოვთ, დსთ-ში შესვლა, იქიდან მინისტრების მიღებაც კი მართველებად. არ აღმოჩნდა საკმარისი რუსეთის გულის მოსაგებად, არანაირი ცვლილება აფხაზეთის სამაჩაბლოს მიმართ არ ყოფილა, ააფეთქე შევარდნაზე, როგორც კი წესრიგის დამყარების ცდელობა ქონდა 95 წელს. ასე რომ ეს არის ყველა საბაბები. რადგან საბჭოთა კავშირის დაშლა გავიხსენით, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რაზეც რუსეთი აპელირებს, არის სწორედ ეს პერიოდი, ხო? ის ამბობს, რომ როცა საბჭოთა კავშირი იშლებოდა, მაშინ რუსეთი წავიდა ძალიან ბევრ დათმობაზე და ეს მართლა რწასი არის. ახლა იძულებული იყო თუ სხვანაირი პოლიტიკა აწარმო, ამას ახლა ამ შემთხვევაში აღწერილია, რომ ფაქტი-ფაქტად რჩება, რუსეთმა დათმო მთელი ვარშავის პაქტის ქვეყნები, დათმო აღმოსავლეთ გერმანია, ფაქტობრივად დათმო საბჭოთა კავშირის და დაიშალა საბჭოთა კავშირი როგორც თქვით და ამის სანაცვლოდ მას ჰქონდა პირობა, რომ ნატოც არ გაფართოვდებოდა აღმოსავლეთის მიმართულებით და ეს პირობა დაირღვა, ამბობს. ჯერ ერთი ამ პირობის წყაროდ ამბობენ, რომ რომელიღაც შეხვედრაზე ჯეიმს ბეიკერმა უთხრა გორბაჩოვს
რომ NATO არ დაიძრებოდა აღმოსავლეთისკენ. GCT ეს არის არანაირი შეთანხმება და არანაირი სამართლებრივი ან თუნდაც პოლიტიკური პირობა. Რადგან ეს ნიშნავს, რომ ევროპის სუვერენული ერების უფლებას დამოუკიდებლობაზე ბოლომდე არ ცნობ. Ამის ამგვარი პირობის მიცემის უფლება არ ქონია არც შეერთებულ შტატებს და შეერთებულ შტატებს არ მიუცია, არც კონკრეტულად ჯეიმს ბეიკერს. Ეს ერთი. Მეორე, საბჭოთა კავშირი შეერთებულ შტატებთან რაღაცა შეთანხმების გამო კი არ თმობს აღმოსავლეთ ევროპაში თავისი გავლენის სფეროს და კონტროლს. Საბჭოთა კავშირი ამას აკეთებს იმის გამო, რომ გაკოტრდა. Ეს მუთაგვა ვიწყდება. Ეს საბჭოთა კავშირმა წააგო ცივი ომი, წააგო არა საბრძოლის ველზე, არამედ თავისი ჩამომპალი სოციალური პოლიტიკა დასავლეთის რა იყო მაშინ? ხო არისო რომ რუსეთი მიეყენებინათ კედელთან, ეს არისო გახსოვს ჩვენ მაგალითად პირიქით ეხმარებოდნენ, მაგალითად ხო ეხმარებოდნენ და მაგალითად მამა ბუში ამბობდა რომ საბჭოთა კავშირის ერთ არ უნდა დაიშალოს, უნდა შენარჩუნოს. ხო ეს ამნაწი პოლიტიკის გაგრძელება იყო რომ მოდით ვთქვათ კედელთან არ მივაყენოთ, რადგან რუსეთმა დათმო აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, დათმო აღმოსავლეთ გერმანია და ასე შემდეგ, მოდით საბჭოთა კავშირის დაშლას აღარ მოვითხოვოთ. ანუ აი აქ გავჩერდეთ და ახლობებს ასეთი პოზიცია ქონდა მაშინ ამერიკას, ხო? მაგრამ მე როგორც თქვენ თვით დაიშალა საბჭოთა კავშირი და ეხლა დღეს რუსეთი გზნობს თავს სწორედ კედელთან მიყენებულად, ანუ წამოვიდა ნატო და ბოლომდე მომაწვა. არცად არ წამოსულა. ამიტომ ვითხოვო გაჩერდეთ. აი ეგ არის შეცდომა, მერაბ, არცად ნატო არ წამოსულა. რუსეთის მეზობლები თვლიან აუცილებლად, რომ მიიღონ უსაფრთხოების გარანტიები. ნატო არცად არ მიდის. რუსეთის მეზობლები მიდიან ნატოში და რუსეთმა ხოლმე საკუთარ თავს უნდა კითხოს, რატომ 2014 წელს, 2013 წელს, როდესაც რუსეთმა აუკრძალა იანუკოვიჩს, პრორუსულ პრეზიდენტს, რომელსაც უარი ქონდა ნათქვამი ნატოში გავწერიანებაზე, აუკრძალა ევროკავშირთან ვაჭრობის შეთანხმების დადება. იმისათვის, რომ უკრაინას არ მისცემოდა შანსი ნორმალური ეკონომიკის განვითარების, რომელიც პირველ რიგში რუსეთს ახეირებდა. ხო? 2014 წლისთვის უკრაინაში მოსახლეობის 17% უჭერდა მხარს ნატოში გაწევრიანებას. დღეს ეს არის 60%-ზე ბევრად მეტი. რუსეთმა აიძულა უკრაინელები, რომ ეფიქრათ ნატოზე. არ ყოფილ არანაირი ნატოს საფრთხე, როდესაც რუსეთი შევარდა უკრაინაში წაართვა მიწები და დაუხოცა ათასობით ადამიანი. ასე რომ ეს არის რუსული პროპაგანდა, როდესაც ყოველთვის მის მიმართ არის ვიღაცა დამნაშავე. იგივე საკეთებდა ნაციტური გერმანია, რომელმაც დააბრალა მაგალითად პოლონეთს თავდასხმა, რომელიც ამბობდა, რომ ის რაღაც ისტორიულ უსამართლობას ასწორებს სუდეტებში, როდესაც მას წაართვეს ტერიტორიები პირველი მსოფლიო ომის შემდეგ. სხვათა შორის, იმ შემთხვევაში დასავლეთის უპრინციპო შეიძლება ცოტათი პოზიცია მიუხენის გარიგება, ახსნა შეიძლება მაინც შეცდომით, რომ აი დაუთმოთ გერმანელებს გერმანულად დასახლებული ტერიტორია და ამით დაშოშმინდება და ავიცილებ თავიდან მომს. მე აღმოჩნდა, რომ თურმე აგრესორი სისუსტის გამოხატულებას აღყვავს როგორც აგრესიის წყაროს, ასე რომ ხო, მახლა სადამდე შეიძლება რუსეთი წავიდეს, მაშინ მოდით ეს კითხვა დავსვათ. Da, ra im kitkhos daobrundet, rats da pirveli kitkhva iqo chem, randomad aqs dghes dasavlet zala ro gaacheros, zala sheileba ak, randomad aqs es printsipuli pozitsia da politikuri neba, ro ikamde daupirispirdes ruset, sanam is ar gaacherdeba. Gavmeorep dasavleti ar ari konfliktis initsiatore pirikit, mudmiva tsdilobda rusettan konstruktsiul tanamshromlobas, miliardobit dollarit daekhmara matchoris 90-ian tslebshi rusetis gadasarchenat. შეიყვანა დიდ შვიდეულში ყოველგვარი პრინციპების გარეშე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მდიდარი დემოკრატიული ქვეყნების გაერთიანება და არც დემოკრატიული იყო მაშინ რუსეთი და არც განვითარებული. რუსეთი იმოქმედებს იქამდე, სანამდე ამის ნებას მიიღებს. მაშინაც მეორე მსოფლიო ომის დროსაც, როდესაც საქმე საქმეზე მიდგა, დასავლეთმა პრინციპული პოზიცია მაინც დაიკავა, როდესაც ნახა, რომ იმ დათმობამ უარესი გამოიწვია. ეს ერთი, ანუ რუსეთი მიიღებს პასუხს, როდესაც ის გადალახავს საბოლოო ზღვრებს. ის ნელ-ნელა აკეთებს ხოლმე ამას. ხო, მაგრამ რა როგორი შეიძლება იყოს ეს პასუხი? ეს პასუხი შეიძლება იყოს საკმარისი. ეხლა ერთ-ერთი რაც გვესმის კვლავ ამ ეტაპზე, ეს არის რაღაც ბაიდენის განცხადება სასტიკ ეკონომიკურ სანქციებზე. რა არის ეს სასტიკი ეკონომიკურ სანქციები და რამდენად გააჩერებს ეს რუსეთს? მე გეტყვით, რომ ბოლო 100 წლის განმავლობაში რუსეთის იმპერია ორჯერ ჩამოიშალა
zustat mașin, rodesat misi geopoliticuri ambițiebi, agmoșta, beurat upro diditam zime, vidre, misi economici sunari, mate ganhorțiele bis. Și ega se ne trompi, rom, sopliom, și ruset ceartu arat, tauzi serbi, modzme bis. Da, sahmare, bă, aramet, balkanetista, Constantinopolita, structe, bis, da, sa poroba, trați comisii, idea pixi, ideologiuri, mesame romi, zimne gaunde. Ne veri, agmoșta rom, atâți frați, ci dumneavoastră, el se șignidă în ceamul ișală, ceamul pali economicul sistemului zgamă. Igive da, Marta, s-a apșit ca și el, rodesați modebuli, omtem soplios, cubidan dați rebuli, hoelana, era antidasalul regim, a pulit, iar a recolat prin tehnare bota, da, bolos și oar, da, auhane și romeriți, mam de ara, uiscunde, da, probabil, armate bit, da, cu un axal gaz de harcele, bă, argat, s-a odet, mec, argat, m-a sos, atât s-a zis, otrunde s-a mințit, da, s-a cobist alune birom, s-a sursat alune birom. Bun, domnul Admet, m-a sos. Hoda. Karakis talon. S-a apșit, da, au și rip, irul rikși, ce am ușala, ai am disbalansmat, au is geopoliticul, ma da s-a da, mis economicul, un arep șoris. Dres, au is suplat ce e Putin ma, rusetis, sidiadis, ahdgenis, națulat, dar ce ni le rusete ce am ușa o simtă rog. Cum agram, ce mere sancție mă masiari, bă, cum agram, arga sancție. E sari, Putin istuiesc, el a zeu pro sa suruel, mi dgo mare oba, rode sați. Da sa vreți gamoț ca de bulia, gragat sa simbolul, rbili sancție, bi, romni ta ți s-arț, unde stau și schal, serti scuze. Na, hai, ti sinim trebuie rugori, sube biarian, te mera magari, o romam sancție, bi, mi-un hendavat, mi-a raperi armondis. Ai sari, el a zeu oarese o ariante. Realuri, Bergeti, da, sa vleci, aks, rusetis, șemul sa vleci, ormul sa procent zimeti, aris, autobuz de gaz izgaki, du-i dan, romul sa zis, edis, da, sa vleci, bazrepse. Ruset ma ce? Ai, da, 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 sa vleci, uarit, ca sa mazi, ai, ce, hedal. Ai, tu ruseti, mil sa deni, ce ne vleba, ski, ar ga cere. Ga cere buli, e, hla, arari, mi rebuli, exploatația și Nord Stream 2. Hla, mi rebe. Tu ruseti, kadat gam, si set nabidjeps, romelis, naundulat, taem ukreba, Europu, usapt hoebas. Mierer zălian să astic pasos. Machoris Nord Stream omze orzeta mis mtaur și musauris caroebze. Problema cu bahuitcleva. Rusetei tau armulatgen soplios erter zălis centrat. Magram es are structurulat sroliat gaumartavi economica rodmelit armulatgen soplio economicis ert mtel 7%. Es are Zalian, ai nasua micați, helepți rui, knevs, magram? Magram, acolo, tema e sarisul, ruseti, midis, rogorț, huligani, cu ala ferze, da, gazdis, George Robit, mi saro, tidari țarari, ca u, acum de la Sundo da Gauvida, Sakartolo și la Sundo da Gauvida, Ucraina și la Sundo da Gauvida, da, e hla, knevs, pirobeps. Da, tan, America, stos, o țări lobit, cam vețit pasuhiam, pirobeps, trebuie gașta informația, o tita, America, tanahmar, o țări lobit. Am motomul de gaz, se spasuhe, dar se vei presa și gaciuta informația, rog, titko sa americani, motomul de spasuhe, ar gaza džara, se usete. Asta e informația, dar e da, e da, da, e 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 da, Anu, Ucraina, Zurg, Sukan, Argadec, Certebuli, State, Bita, Ruseti, Mispec. S-ar izfrulet Gargoit Natkoami. Ir vartal, Vimeorev, Šer, Dasavlec, Arauks, Aranaeri, Interesi, da, Mada, Upiris, Pirdevodes, Rusec, Magram, Arseus, Gargoit, Zvoare, Romis, Ikit, Dasavlec, Šelva, Ola, Ara, ai magatat Germania, Dremde, Tausik, Aueps, Gargoit, Medebe, Bizgarga. Estonul nu are utrat, au și iarăși, mi-aș fi oțat cu el, ați iarăși, Ucraina, Amoștaro, Germania, Sarundaro, misi iarăși, Estonul nu are utrat. Estonul s-a ucrzat la Germania, au și iarăși, mi-aș fi oțat Ucrainistul, iar rumeli sunt mici de estonez. Dacă ceva, e foarte dar e ertian Europa. Arcel de ba, absolut, ertianoba, el Europul e cu ertianoba. Germania, ne vrem să o pliu omis. Șemedec, ce am avut ale belgari, pacifisturi, pragmatuli, midgoma, jerki de samocenți le bisbolus, daic, belgari, zahmosaulitis politica, ruset tan, sapșta ca și tan, tan am șromlobis, gahda misi gazis, ce am scripeli, da, am pacifismit, sniz de tan economicuri interes. Germanii zgareșeț, da sau leț colectivura, da, marto șerte buștate, absolut resurse, mi s-a tuisrăm, ruset. Uzar mazari pasi gada ahtevinos, rodesat ziz gadala haus zhuar. Samcu harot mas șercea beuri patar patara
დარღვევების საერთაშორისო წესრიგისა, მათ შორის საქართველოში, მათ შორის იმის გამო, რომ შეიძლება ჩვენ არ ვიყავით ადეკვატურად ჩამოყალიბებული. Მაგალითად, იგივე რუსეთმა ვერ განახორციელა ბალტიის ქვეყნებში. Ჩვენ რო ყოფილიყავით უფრო დემოკრატიული, უფრო ვთქვათ, მიზანმიმართული დასავლეთთან თანამშრომლობაში, ალბათ ჩვენი ისტორია სხვანაირად წავიდოდა. Ანუ 2008-შიც არ ვიყავით ესეთი ამას ამბობთ თქვენ. ხო, 2008-შიც იყო გარკვეული შეცდომა. Აი მაგალითად, ის განცხადებები, რომელსაც დღეს აკეთებს შეერთებული შტატები, რომ გაკეთებულიყო 2008 წლის ომის წინ. Აი მაგალითად, როდესაც კონდოლიზა რაისი სახელმწიფო მდივანი იყო ჩავოსული თბილისში და ამ დროს რუსეთმა რამდენიმე თვითფრინავი ვთქვათ შემოაგზავნა ჩვენ საჰაერო სივრცეში პირდაპირ დემონსტრაციულად. Იყო ყველა ნიშანი, რომ რუსეთი ემზადებოდა ომისთვის და შეერთებული შტატებმა არ გააკეთა არანაირი განცხადება. Ერთადერთი რაც რუსეთს ესმოდა შეერთებული შტატებისგან იყო, რომ ქართველებს ეუბნებოდა არ წამოეგოთ პროვოკაციაზე ჩვენ სამხედრო თვალსაზრისით დახმარებას ვერ გაგიწევთ. Ეს რუსეთმა ძალიან კარგად გაიგო, იცოდა რომ ჩვენ სამხედრო დახმარებას დასავლეთისგან ვერ მივიღებთ. Ეს იყო შეცდომა. ხო, მაგრამ მე იყო შეცდომა, როდესაც ომის შემდეგ არაფერი გააკეთა, პირიქით გადატვირთვა შეთავაზა. მაგრამ აი უკრაინა რასაც გაუწევს, ეს იქნება მაინც საკმარისი. ანუ რა იარაღის უნდა მიაყარო უკრაინას, შეძლებს შეაჩეროს რუსეთის აგრესია. ერთი ფაქტია, რომ აი ამ მდგომარეობით უკრაინა რუსეთს ომში ვერ დაამარცხებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რუსეთი მიაღწევს გამარჯვებას უკრაინაში. ეს იქნება არა ხუთდღიანი ომი, არამედ ბევრად უფრო ხანგრძლივი და ბევრად უსისხლიანი, რომლის წარმატებით დასრულების რესურსი წარმატებულად ამხელა ქვეყნის ოკუპაციის რესურსი რუსეთს არ გააჩნია არც სამხედრო და არც ეკონომიკური თვალსაზრისით. პირველ რიგში ეკონომიკური, იმიტომ რომ სამხედრო უპირატესობა დიდია, მაგრამ ეს ახალი მოდერნიზებული რუსული არმიაც არ არის საკმარისი იმისათვის, რომ აი ამხელა ტერიტორიის წარმატებით ხანგრძლივად ოკუპაციის განხორციელება შეძლოს. მე სულაც არ გამოვრიცხავ, რომ რუსეთის ერთ-ერთი მიზანი აი ამ დაპირისპირების ამ ესკალაციის პროცესში იყოს გაღმა მოედავეს პრინციპი, რომლის შედეგადაც უკვე მიაღწია ერთ ტაქტიკულ წარმატებას. ლაპარაკი იმაზეა, რომ შეიჭრება რუსეთი უკრაინაში თუ არ შეიჭრება, მაშინ როცა შეჭრილიც არის და მის ტერიტორიის მნიშვნელოვან ნაწილს უკვე აკონტროლებს. Და თავისუფლად შეიძლება ერთ-ერთი ამოცანა რუსეთისა იყოს, რომ მას შერჩეს დონბასი, რომელსაც არც ერთი ცივილიზებული ქვეყანა არ აღიარებს რუსეთის ნაწილად და შეწყდეს მოწოდებები დონბასიდან, ყირიმი რომ შერჩეს და შეწყდეს მოწოდებები დონბასიდან მისი ძალების გამოყვანისა. ეს თავისუფლად არის შესაძლებელი და სამწუხაროდ უფრო მიღწევადია გარკვეულ საშუალო პერსპექტივაში, ვიდრე ეს შეიძლება ბევრს წარმოედგინოს. მაგრამ რუსეთს არ გააჩნია არც სამხედრო და არც ეკონომიკური რესურსი იმისათვის, რომ აწარმოოს ხანგრძლივი ომი წარმატებული უკრაინ, რომელიც დასრულდება უკრაინის დაპყრობით. ახსოვს, რომ 2008 წლის წინათ საქართველოში ბევრი ექსპერტი საუბრობდა, რომ აი რუსეთს ჯანგიანი ტანკები ყავს, ტექნიკა არ უარ გამოძველებულია, ყველაფერი ვერაფერს ვერ დაგვაკლებს, მაგრამ ნუ ჩვენ არა, ხუთ დღეში დაგვაკლებს, ეგ იყო შეცდომა, მაგრამ ის რომ ჟანგიანი მოძველებული და უარგისი არმია ყავდა, ის გამოჩნდა ხუთდღიანი ომის დროს. ამის გამო დაჭირდა რუსეთს უზარმაზარი მოძველი. ჩვენ პატარა ციცქნა ქვეყანა ვართ, რუსეთის ხელა ქვეყანას ჩვენი დამარცხება არ გაუჭირდებოდა არც ერთ შემთხვევაში. ხო და ეხლა ხო ის არ აღმოჩნდება, რომ აინც საკმარისი აღმოჩნდეს შეიძლება რუსეთის ჟანგიანი ტანკები უკრაინის არა, რუსეთს მოდერნიზირებული არმია ყავს. ეს ორი, ეს სულ სხვა არმია არის განსხვავებით იმისგან, რაც მსოფლიო მიხილა 2008 წელს. მისი ეფექტურობა ბევრად უფრო მაღალია. ოღონდ ხას უსვავ, რუსეთს არ ჭირდება, არ არსებობს არანაირი რეალური უსაფრთხოების მიზეზი, რის გამოც რუსეთს შეიძლება უღირდეს შეჭრა უკრაინაში. მე გეთანხმებით, რომ აი ამ წუთში პირდაპირ პუტინის რეჟიმს არ უდგას ისეთი საკითხი, რომ აი ახლა თუ რაღაცა არ მოვიმოქმედე, დღესვე დავკარგავ ძალაუფლებას. მიზეზი, რის გამოც ის ამ ლოგიკით მოქმედებს, არის ის, რომ პერსპექტივა აქვს მის რეჟიმს ძალიან ცუდი. ეკონომიკურ მაჩვენებელს თუ შეხედავთ, რესურსები ძალიან ახლო ამ უწურვასთან, მაგალითად ინფრასტრუქტურულ პროექტებს საერთოდ ვეღარ ახორციელებს, ინვესტიციებისთვის აღარ გააჩნია ფული.
Misi amuțana ce mi-a zvit, aris, ai am dat zabulo, bismiru, anagarko, zguram de... Cum ta sau le-a zis, da, atmobinus, ho, am asumat. Da, atmobinus, da, nu, da, sa, ci, ta, si, reputați, si, gasam pare, bla. Zadari, da, sau le-a dat, mus ragața, tu, i se închid ca suprun de brasul, da, sub zadari, da, sau le-a bolom de daul, ghe, sus, da, gata, nino, sara pe. Hasu sau, e sugur, tu, ta sa le-a zar, unda, ruseta, da, pe rispireba, da, da, pe rispireba, muhtebam, hod, mașem de grad, ruseti, gada, la haos, ragața dit zguarță. Am etapze, da sau pe șerte mușate, am zgvrat, ce mi-e zis? Am zis, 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 am Ala perzit, am fel ruseti tare, magașie, sa cum am spus meu, vreau da sau leți dres, am șerte buștate, concret ulat, dar modit nu garul la parechet, da sau leți, pentru că ce îmi da da sau nanat, ertia nu ba da sau leți, să n-am duat al șerte, ulei sari sau cu hort, ertia timp mihce, ok, de ruseti sa, de șerte buștate, dar în concret ulat, au ce am ocali pe buli, izglari, rom, izgada la hușemdeg, ruseti mireb, zalem zime, Hazgasmit, economicul ședegeș, magram aseve, ucrainis, șeiaragebit, romnitac, rusetis, operație, bisamfred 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 Ragaz განცხადებს თუ აკეთებენ, უბრალოდ ეს განცხადებები არ არის შეიძლება ისეთი ხამაღალი როგორც ჩუმატებდნენ ვიღაცას რომ არა, ოფიციალურად კეთდება ეს განცხადებები. ხო, რომ ჩვენ ხარს უჭერთ ძალიანად თავიდან პოვდე უკრაინას, მაგრამ ამის იქეთ არ მივდივართ, რაღაცას ხო განსაკუთრებითაც არ ვაქტიურობთ. Ჩვენ ნახეთ გუშინ ლავროვის კიდე ერთი განცხადება, რომ საქართველოს მოუწოდებს ახალ დაბალანსებული პოლიტიკისკენ. Ბევრი ფიქრობს საქართველოში და შეიძლება როცა ესეთ რაღაც დიდი აკლემები იბრძვიან, სპილუები იბრძვიან, იქ რაღაც შეკვეხება არ ღირს, იმიტომ რომ შეიძლება გავიჭყლიტოთ. Არის თუ არა ეს ჭკვიანური პოლიტიკა თქვენი აზრით? ჩემი აზრით ძალიან სახიფათო პოლიტიკა, რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად იმაზე რომ საქართველოს მეორე ფრონტი უნდა გაუხსნას რუსეთს და თავს დაესხას ან რაიმე ძალიან მკვეთრი მოძრაობები გააკეთოს, მაგრამ მეორეს მხრივ უბრალოდ ჩირკში ჯდომის პოლიტიკა არა მარტო წინდახედული არ არის, სახიფათოა. Რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ვცხოვრობ დროში, როდესაც ყალიბდება ახალი გამყოფი ხაზები და როდესაც ჩვენ მიზან მიმართულად ემიჯნები შენ თავარ ისტორიულ სიტუაციურ სტრატეგიულ პარტნიორს გაჭირვებაში, რომელიც შენს გაქვს, ზუსტად იგივე პრობლემა გაქვს, რაც უკრაინას აქვს. არა, როგორ ემიჯნებით, ეხლა წლების განმავლობაში პრემიერ-მინისტრი საქართველოს იძახის, რომ რუსეთთან დალაგებული გვაქვს ურთიერთობა და უკრაინაში, რასაც რუსეთი აკეთებს, საერთოდ არის კავშირი იმასთან. 2014. ხო, იმის მერე ნუ ეგ პოლიტიკა გრძელდება. Realuri tânămșromul Ucrainastan usaptuvis de tăudat sferoși arab, şacartul se face şe tăcute tămase, ha? Ori cu ecană romanse cu alți acti urat rusetii uteus, da acetan erti cu ecană principiul at artanămșromul pus meoreste, ha? Grana eri, jeseti arts gans xade bebia iseti romet, hai mștabeți de levas muacte în sân Ucrainaze, nu îmi zeme, magra realurat pactiarom, cioan Vart gamijinuli ucrainizgan, vart gamijinuli ucrainizgan, da sa uleti zmir, usedze, da sa uleti sankcije bizgan. Rokit ho am tarobas, rași gamu i hateva, misi proda sa uleti roba, getu etrom, heli muace rasocire bizgan, ulebas, da, hrmada, olis mocel, tavis polvač roba se urukašita. Un amove periodi den. Rusetan vačroba gat maga, da, Europa stan, arana i progresia, rako, vačroba șehedet cifres. Da, i gioi sa asociere biscă și curule vași, razdeu cu el la peridargui, am azi gueu nevin, ce da, sau partneri. Da, sau, ce în vart im risk este în așa, tu ce am ocalib, da, da, ucă, am zis nici nebi, ar să o să ahali, irkin, ispar, da, tu ragați, ras, ritit stilul, ruset și șemul, par glosa cu tare, tau de tau, zic, gavul, ne spero, ce în tau, spă cele bagmoce, tam, irkin, ispar, tis, arestorm, hares. Da, იმიტომ რომ საქართველოს აქტიურად არ ცდილობს იყოს
realuri sandu partneri dasavletis. Amas pirdapir gounevian chveni partneri. Ha, tumsa amde vart, kho am dapirebis natsili, rasats kve es NATO-shi gatsavrianebis dapireba da soret Ukrainastan ertat sakartvelos temas aqenebs ruseti. Da, îți trebuie să salutezi scandalul, orivez mimartez. Da, pe lângă agari trebuie să salutezi. Aset dros, ne bismiari. Pa câte cei din Argentina au ardut Ucraina asta de aștept. Aset dros, ne bismiari. Cuvântul este suple barom, lăsat aux gans darom. Misi usapt cuvânt bari, scot carisum gomare obașii, unda at arevdes. Ai zâlian acti ursa care o politică asta, tu când tu îți stăm și să crâne mămi evit. Ne uiți, maciuris, ce mi-a dat politicosul por partnerul Bizgan, rom sakartvelos, ce am ucalibrat reputația, rom nici sagareo politica, ari sagareo politica, sako. Madlova, când ați văzut monotilul, Madlova, Gheorghe Patridze, e rog, ce ne stumare.